მარნეულის მუნიციპალიტეტი ახალგაზრდული იდეების კონკურსს აცხადებს, რომლის დასაფინანსებლად თვითმმართველობა 2020 წლის განმავლობაში 60,000 ლარს დახარჯავს. პროგრამა სხვადასხვა მნიშვნელოვან აქტივობებს მოიცავს, როგორიცაა ლიდერთა სკოლა, საზაფხულო ბანაკები და მერის ჯილდო წარმატებულ სტუდენტებს. პროგრამის დეტალებზე მარნეულის მუნიციპალიტეტის მერმა ზაურდა არგალმა ისაუბრა. პრეზენტაციის ფარგლებში მერმა ახალგაზრდული მიმართულებებით მუნიციპალიტეტის მიერ განხორციელებული საქმიანობისა და ადგილობრივი ბიუჯეტით გათვალისწინებული ახალგაზრდული პროგრამების შესახებ გაამახვილა ყურადღება. პროგრამის წარდგენა, რომელიც ითვალისწინებს სხვადასხვა სერვისებს ახალგაზრდებისთვის, ეს არის როგორც ახალგაზრდული იდეების დაფინანსება, სტუდენტების მხარდაჭერა, სტაჟირების პროგრამა, მოხალისეების ჯგუფის შექმნა. მნიშვნელოვანია მერიესა და ახალგაზრდებს შორის მუდმივი კომუნიკაცია და ფიქრობ ის, რაზეც რომელი საგნატო კონკურსებიც გამოცხადება, ახალგაზრდების ჩართულობას ხელშეუწყობს და შესაბამისად მათ სამოქალაქო აქტივიზმიც გაიზრდება.